მე ველოდი. როცა გეუბნებით, რომ ველოდი, ვგულისხმობ იმას, რომ ველოდი ამის გამოსვლას მას შემდეგ, რაც ნახე განცხადება, რომ Daily Wire აპირებდა რადიკალურ ისლამთან დაპირისპირებას ამ ახალი ტრეილერით. მაშინ ვიფიქრე, მოდით უბრალოდ მომეცით ეს. და ის გუშინ გამოვიდა და დავიცადე, რომ თქვენთან ერთად პირდაპირ ეთერში მეყურებინა. ძალიან აღფრთოვანებული ვარ ამის გამო და რა თქმა უნდა, ამ ახალი განცხადების შემდეგ Daily Wire კრიტიკას იღებს ისლამისტებისგან, რომლებსაც ეს ნამდვილად არ მოსწონთ. ვაი ბუჰუ, ცუდადაა ამათი საქმე. რა თქმა უნდა, ისინი ცდილობენ თავი ისე მოაჩვენონ, თითქოს შეჭრა საერთოდ არ ხდება და ჩვენ ყველამ ვიცით სიმართლე. ბიჭებო, ერთი, მომწყდით თავიდან. თუ გწყინთ, რომ ადამიანები კარგ ფილმებს იღებენ იმ სიგიჟეებზე, რასაც თქვენ აკეთებთ, ეს თქვენი პრობლემა არა ჩემი. როგორც არ უნდა იყოს, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება pushback-ში. აქ ვარ. კარგი, თქვენ არ ხართ მისასალმებელი, მზად ხართ ამისთვის. თქვენ მისასალმებლები ხართ. არ ხართ მზად ამისთვის, არც მე ვარ მზად. ისე აღფრთოვანებული ვარ. მოდით, გავაკეთოთ ეს. თქვენი ქვეყანა ზიზღსაც არ იმსახურებს. ჩვენ, ვინც გვიყვარს და ვემსახურებით ალას, ვიბრძოლეთ ამერიკელებისა და სიონისტების წინააღმდეგ, სეკულარიზმის ჭირისა და უწმუნოების მიწებიდან. ხვალ ვინმე მოусმენს კაპიტან სანდერს. Delta Force-ის პენსიონერ ჯარისკაცს, რომელსაც ახალი წიგნი აქვს გამოსული. ის იმ ტვინგამორეული მომიტინგეების სრული საპირისპიროა. მიმდინარე ვითარებიდან გამომდინარე, უნდა დაუშვან კლეი სანდერსი კამპუსზე. ბატონ კლეი სანდერს ახლო პირადი მეგობრობა აქვს კანცლერ ფრიდმანთან. ეს გადაწყვეტილება მე ვერ დავარღვევ. არსებობს სამი გზა, რომლითაც ისლამი დაიპყრობს დასავლეთს. მიგრაციის გზით, ჩვენი ქალების საშვილოსნოების გზით და ჩვენი ქვეყნის თავისუფლებების ჩვენს წინააღმდეგ გამოყენებით. ყურადღებას აქცევთ. ალილუია. ალლაჰუ აკბარ. ყურადღებით მოусმინეთ. დიდი სატანა ამერიკა დაეცემა. თქვენ. უწმუნოები ხართ. ქალების სხეულების სუფთა არ არის და კაცების სულები უწმინდურია. რა ხდის მათ ასე საშიშად? მათი მიზნები ამ ცხოვრებაში არ არის, არამედ შემდეგ ცხოვრებაში. Hey, Rock! აქ მეგობრები მყავს, ვერ დავტოვებ. მომისმინე. კანონში ვერ გავიქცევით და ვერ დავიმალებით იმისგან, რაც მოდის. უნდა ვიბრძოლოთ. მე 10,000 ჯერ დამაჯილდოებენ მომავალ ცხოვრებაში. როცა მოკვდები, შენ არაფერს არ მოადგენ. მხოლოდ ერთი გზაა, რომ გაიგო. ეს ამერიკული გზაა. ყველაფერი რაც შემიძლია ვთქვა ისაა, რომ 16 სექტემბერი საკმარისად მალე ვერ მოვა. ანუ იმდენი რამ მოხდა იმ ტრეილერში, იმის გარდა რომ ისეთი შეგრძნება მქონდა, თითქოს ვუყურებდი, არ ვიცი, 22 Jump Street-ის ტრეილერს ვუყურებდი და მე ყველაფერი ძალიან სერიოზული გახდა, თავბრუდ ამეხვა. იმის გარდა რომ საუბრობენ იმ სამ გზაზე, რომლითაც ისლამიზმი ცდილობს ამერიკის კონტროლს და დაპყრობას, რაც ზუსტად იყო, ასევე საუბრობენ იმაზე თუ რა ხდის მას ასეთ საშიშს. ის ფაქტი, რომ ამ ხალხს ამ სამყაროში არაფერი აინტერესებთ, ისინი უბრალოდ შემდეგ სამყაროს ელოდებიან, რაც მათ Google უკუთხდის. როგორც არ უნდა იყოს მეგობრები, მე იმდენად დაუჯერებლად აღფრთოვანებული ვარ ამ ფილმით და თუ თქვენ ჯერ კიდევ იმ იდიოტებს შორის ხართ, ვინც რაღაცა მსგავს უჯერებს, რასაც მედი ჰასანი აქ ამბობს, ხო ესეა. ასე რომ მეგობრებო, შეხედეთ ამას. ძნელია მოიფიქრო უფრო მეტად სიძულვილით სავსე, ისლამოფობიური და უფრო კლიშირებული ტრეილერი ვიდრე ეს. ასევე ჰოლივუდმა უარი თქვა რადიკალური ისლამის ისტორიის მოყოლაზე. შაპირო გიჟია თუ უბრალოდ манипуლირებს. მუსლიმები ჰოლივუდში 10 წლეულების განმავლობაში იყვნენ თავარი ბოროტმოქმედები. 9-11 მდეც. საინტერესოა. კარგი რო ვიცით. ვის აინტერესებს? გულწრფელად რო ვთქვათ, არავის აინტერესებს რას ამბობს მეთი. რადგან იმისთვის რომ მართლა იფიქროს, რომ ჩვენგან არც ერთი ვერ ხედავს, რომ ეს კარგი რამაა, რაც ხდება. ფილმი იმაზე თუ როგორ უნდა დაუპირისპირდე იმ სიგიჟეს, რაც დღეს ხდება. მოსაწყენია. მაგრამ კიდევ ერთხელ თუ ისევ იმ ადამიანთა შორის ხარ, ვინც ჯერ კიდევ არ ფიქრობს, რომ საფრთხე რეალურია და გონია, რომ ეს უბრალოდ გადაჭარბებულია, ხალხო, ეს ვიდეო, რომელიც ალბათ შემდეგ უნდა ნახოთ. თქვენ შეიძლება თქვათ, რომ ეს ერთგვარი მტკიცებულებაა თავად ურანიდან და მისი საოცრებიდან და დიდებულებიდან, რომ ისინი ნამდვილად დიახ, ამერიკის დაპყრობა უნდათ. მოგესალმებით ახალი სერიის პირველ დღეს, რომელსაც გავაკეთებ. რაღაცები, რაც მუსლიმებს არ სულთ იცოდეთ, რომ მათი რელიგია მათ ამას ავალებს. დღევანდელ ეპიზოდში დაგიმტკიცეთ, რომ ისლამს სურს თქვენი ქვეყნის დაპყრობა. ისლამი იქნება ყოველ ოჯახში, ინშალლა.
თელი მსოფლიო მუსლიმია. გარდა იმისა, რომ მუსლიმები ამას პირდაპირ აღიარებენ, ისლამური დაპყრობის გასაგებად მთავარი გასაგები არის მუჰამადის მიერ მედმედინის დაპყრობა. ეს მოხდა სამ სხვადასხვა ეტაპად და თუ ამ ეტაპებს გაიგებთ, დაინახავთ, რომ იგივე დღესაც ხდება თქვენს გარშემო მსოფლიოში. დიახ, შეძლებთ ბიჭებო. მზადხართ ცოტა განათლებისთვის. პირველი ეტაპი, ლტოლვილი. როცა მუჰამადი და მისი მიმდევრები მექაში დევნას განიცდიდნენ, მან მიიღო მოწვევა მედინის ერთ-ერთი ლიდერისგან, რომელიც მუსლიმი არ იყო, რომ მოსულიყო და მედინაში ლტოლვილად დასახლებულიყო. ასე რომ მუჰამადმა რა თქმა უნდა დათანხმდა და მრავალი მუსლიმი მედინაში გადაიყვანა. დღესაც იგივე ხდება ევროპაში და შეერთებული შტატების ზოგიერთ ნაწილში, სადაც მუსლიმები ჩვენს საზღვრებთან ლტოლვილებად მოდიან და მათ უგუნური, გონება ჩამორთმეული პოლიტიკოსები იწვევენ. მეორე ეტაპი, გავლენის შექმნა. მედინაში ჩასვლის შემდეგ მუჰამადმა დაიწყო მეჩეთების აშენება. მან დაიწყო მუსლიმური უბნების შექმნა. მან მედინის მოქალაქეების ისლამზე მოქცევა დაიწყო. მან სხვა რელიგიური ჯგუფები გააძევა და მუსლიმური მოსახლეობა მნიშვნელოვნად გაზარდა. დღეს დასავლეთში ეს ყველგან ჩანს. განსაკუთრებით ისეთ ადგილებში, როგორიცაა აღმოსავლეთ ლონდონი და დირბორნი, მიჩიგანი, სადაც ხოველი ქუჩის კუთხეში მეჩეთებია და ლოცვაზე მოწოდებები ისმის, რაც ამ რაიონში მცხოვრებ არამუსლიმებს აწუხებს. არსებობს ადგილები, სადაც არამუსლიმებს არ უნდა შევიდნენ და ყველაზე გავრცელებული ბიჭის სახელი მუჰამადია. მესამე ეტაპი ხელში ჩაგდება. ისინი ჯერ ბოლომდე არ მოსულან, მაგრამ თითქმის აქ არიან. მედინაში მუსლიმური მოსახლეობის ჩამოყალიბების შემდეგ მუჰამადმა საბოლოოდ პოლიტიკური ძალაუფლებაც ჩაიგდო ხელში. გარდა იმისა, რომ თავად ფლობდა ძალაუფლებას, მან უზრუნველყო, რომ მედინაში სხვადასხვა თანამდებობაზე უამრავი მუსლიმი დაენიშნა. კიდევ ერთხელ მოვიყვან მაგალითად ლონდონსა და დირბორნს, მიჩიგანში, რადგან მერის სახელებია სადიკ ხანი და აბდულა ჰამუდი. გარწმუნებული ვარ, რომ ასაკოვანი მიჩიგანელი ან ინგლისელი ბებია ასეთ სახელებზე არ მისცემდა ხმას. ეხლა ზოგიერთი დაბალი ინტელექტის მქონე ან უარყოფაში მყოფი ადამიანი შეიძლება უარყოფდეს ამ სამსაფეხურიან გეგმას. ამიტომ მაგალითად ლიბანს მოვიყვან. ბევრმა არ იცის, რომ ლიბანი ოდესღაც უმრავლესად მარონიტი ქრისტიანების ქვეყანა იყო, მაგრამ პალესტინელი ლტოლვილების მასობრივი მიგრაციის გამო, რომლებსაც თითო ოჯახში უამრავი შვილი ყავთ, ახლა ეს ქვეყანა მუსლიმების მიერ იმართება და ხელისუფლებაში ყავთ ჰეზბოლა, ტერორისტული ორგანიზაცია. ეხლა ნება მომეცით კითხოთ. როგორც ამერიკელი ვხედავ, რომ ისეთ ადგილებში, როგორიცაა დირბორნი, მიჩიგანი, მუსლიმურ ოჯახებს უამრავი შვილი ყავთ. მას რას აკეთებს ჩემი ქვეყანა ამ აშკარა გეგმის წინააღმდეგ, რომ დემოგრაფიული ცვლილებებით დაიპყრონ ჩვენი ქვეყანა? Get with Trent Ovaltels. მილიონსა და 100,000 ბავშვს ვაბორტებთ. რაღაც უნდა გავაკეთოთ, თორემ ლიბანის და მისამდე მედინის ბედს გავიზიარებთ. დიახ, საოცარია, როცა აცნობიერებ, რომ სწორედ ამიტომ არ უნდათ, რომ ისტორია იცოდე. რადგან თუ უბრალოდ წაიკითხავ ისტორიას, დაინახავ, რომ ეს ყველაფერი გეგმაა. ეს არის რაღაც, რასაც ისინი ისევ და ისევ აკეთებენ. და რასაც აკეთებს შენი მთავრობა? არა, შენი მთავრობა ბევრს არაფერს აკეთებს. და სწორედ ამიტომ არსებობენ სხვა ორგანიზაციები. როგორიცაა დიდი მედია კომპანიები, რომლებიც თავად ცდილობენ რაღაცების გაკეთებას, რათა შეებრძოლონ ისეთ ხმებს, როგორიცაა მეჰდი, რომლებიც ასე ამბობენ, თქვენ უბრალოდ შეუწყნარებლები ხართ. არა, თქვენ დამპყრობლები ხართ. პრობლემა თქვენ ხართ. ჩვენ ნამდვილად არ ვართ პრობლემა. ჩვენ ვართ ისინი, ვინც უბრალოდ უნდა შევწყვიტოთ თქვენი პრობლემად ქცევა. უნდა შევწყვიტოთ იმ ადამიანების არჩევა, ვინც ფიქრობს, რომ თქვენ ნორმალურები ხართ. უნდა შევწყვიტოთ იმ ადამიანებისა და მედიის მოსმენა, ვინც ისე წარმოაჩენს თქვენ, თითქოს ზომიერები ხართ. დიახ, ეს არ იმუშავებს. და ასეთი ფილმები, რომლებიც უბრალოდ ამ საკითხებზე საუბრობენ, როგორც არის და გვახსენებენ, რომ უნდა ვიბრძოლოთ ამის წინააღმდეგ და გვახსოვდეს, რას გეგმავენ სინამდვილეში და რას ცდილობენ. და ეს უბრალოდ რაღაცა შემთხვევითი პატარა ექსტრემისტული ჯგუფი არ არის. არამედ სწორედ ასე მოქმედებენ ეს ადამიანები. ესეთი ფილმები მნიშვნელოვანია. და ეს არის პრობლემა კიდევ ერთხელ ისეთ ორგანიზაციებთან, როგორიცაა ჰოლივუდი, რომლებიც იმის ნაცვლად, რომ საზოგადოებისთვის სასარგებლო იდეები გაავრცელონ, ცდილობენ ისეთი იდეები გაავრცელონ, როგორიცაა ჩვენი ბავშვების დასახიჩრება. როგორც არ უნდა იყოს. გმადლობთ ყურადღებისთვის ამ საკითხზე.